წლის 4 სექტემბერს გამთენიისა სოფელ წიწამურში მდებარე მცხეთის სატყეო უბანზე ქურდობის ფაქტი მოხდა. აქედან ორი კოჭი სატყეო უბნის დარაჯი ვალოდია ბუჩუკური იმ დღე საგურამოს პოლიციაში მივიდა და განაცხადა, რომ სატყეოში დასაწყობებული ხის მასალიდან ორი კოჭი და ერთი ფიცარი მოიპარეს. ბუჩუკურმა პოლიციას ქურდის ვინაობაც გაუმხილა. Მისი თქმით, ქურდობა სოფელ საგურამოში, დევნილთა ჩასახლებაში მცხოვრებმა მხატვარმა ვალიკო ჭილაშვილმა ჩაიდინა. გამოძიების მიერ 35 ლარად შეფასებული ხის მასალის ქურდობისთვის ჭილაშვილი დღეს პატიმრობაშია. Მის საქმეს მცხეთის რაიონული სასამართლო იხილავს. Გამოგვაძლევს იქიდან ხო, მაგრამ მის ცხოვრებს აგვარჩევს. Ასე ატვისია აგერა აქვაგზელეთ ჩემს საქმეს. Პიროვნება, ვინც ბუჩუკურმა ფიცრის ქურდა დაასახელა პროფესიით მხატვარი და მოქანდაკე 63 წლის ვალერი ჭილაშვილია. ჭილაშვილი ლიახვის ხეობიდან დევნილია და საგურამოში ყოფილ პროფტექნიკუმში დევნილთა ჩასახლებაში დაახლოებით წელიწად-ნახევარია ცხოვრობს. მისი ოჯახი თბილისში ცხოვრობს. ჭილაშვილმა თეატრალური ინსტიტუტი და სამხატვრო აკადემია დაამთავრა და ათეულობით წელია მხატვრობით და ქანდაკებების კეთებითაა დაკავებული. ჭილაშვილმა 2010 წელს დაკავებამდე ერთი თვით ადრე გამოფენაში მიიღო მონაწილეობა. Მის შესახებ რუსთავი ორმა სიუჟეტიც მოამზადა. Მის მერე სკულპტორს აფარ დაუსვენია. ბოლო ორი წლის ნამუშევრებს ვალერი 24 სექტემბერს თბილისის ისტორიის მუზეუმში გამოფენს. აქ მომეცა ახლა საშუალება აი შემოქმედებითი ჩემი თავის პოვნის. გამოძიების ვერსიით, რომელიც ძირითადად სატყეოს დარაჯის, ბუჩუკურის ჩვენებას ეყრდნობა, იმ დღეს გამთენიისას ძაღლის ყეფაზე შენობიდან გამოსულმა დარაჯმა შეამჩნია, რომ მის ტერიტორიაზე დასაწყობებული ხის მასალიდან ვიღაც პიროვნებამ ერთი ფიცარი აიღო. დარაჯი ქურდს უკან გაყვა და მასში მოქანდაკე ჭილაშვილი ამოიცნო. აი აქედან აი ასე გავიდა და მე ესე წავედი, აგრე ამკეს წავედი. Ის მაინდან გასასვლელი არ და მიდის სამანქანო ეგზამენის მერე. იქიდან იქ ჩაუჭერი. კი არა, გავედი მე და ჩამო დავინახე, მე მგონა იქ შეიტანდა იმათ თანამშრომელი მეგონა. და იქ ვიცანი უკვე რობალიკო იყო. Შორს არის აქედან მისი корпуსი, ანუ სადამდე წაიყო. აი ეს ახლა რო გადაიზომოს, რა ვიცი, მე ხეული მოხეული ერთი 600 მეტრი ნაკლები, 500 მეტრი ნაკლები არ იქნება ალბათ. არ დაუსვენია. არა. ბუჩუკური ამბობს, რომ ქურც ფეხდაფეხ მიყვა და ნახა, რომ დევნილთა საცხოვრებელი კორპუსების მიმდებარედ მან მოპარული ფიცარი დააგდო. დარაჯმა შეამჩნია, რომ იმ ადგილას კიდევ ეგდო ერთი ფიცარი და ერთი კოჭი. იქ როდესაც ჩავედი და გავხედე, იქ ეგდო ის, როსაცა მიიტანა, ხო? იქ იყო ის კოჭი და ფიცარი. უბნის დარაჯის მიერ პოლიციისთვის ამ ფაქტის შეტყობინები და რამდენიმე წუთში საგურამოს პოლიციის თანამშრომლებმა ვალერი ჭილაშვილის სახლთან ახლოს მდებარე ხის საამქროდან ერთი ფიცარი ამოიღეს. საამქროს მეპატრონემ დაადასტურა, რომ ფიცარი მასთან ჭილაშვილმა მიიტანა და სთხოვა ამ ფიცრიდან ქანდაკების სადგამი გაეკეთებინა. პოლიციელებმა ჭილაშვილი განყოფილებაში წაიყვანეს, სადაც მან სატყეოს უბანში ყოფნა და ხის მასალის მოპარვა კატეგორიულად უარყო. Man განაცხადა, რომ ფიცარი მისი სახლიდან 30 მეტრში მდებარე მეზობლის საქათმის ღობესთან ახა და არა 600 მეტრში მდებარე სატყეოდან მოიპარა. მოწმის სახით დაკითხვის შემდეგ ჭილაშვილი გაათავისუფლეს. ამის შესახებ მან თბილისში მცხოვრებ ოჯახის წევრებს ზოგადად მოუთხრო. Სადღაც ეგდო გარეთო მითხრა და თუ ჯემალისაა ისაო მე მაპატიებსო, რომ მისი შვილის პორტრეტი მაგ გაკეთებულიო და ეხა რას მიზამსო ერთი ფიცრის დვა და ვიყიდი ბოლოს და ბოლოსო. ესეთი რაღაცა თქვა. მეთხარი ბიჭო, მაგას შენ უეხუმრები მეთქი. აგენ ცოტა სხვა ხალხია მეთქი, მაგრამ ეხა რა დროა ყო ვიცი მეთქი და სხვა კუდები არ გამოაბარმე. არა კაცო, ეგ საქმე დამთავრდაო. იმიტომ რომ ფასი არ ქონია თორმე იმას ისეთიო და სისხლის სამართლის საქმეს ვერ აღძრავენ. საქმის ირგვლივ იმავე დღეს სხვა პირებიც დაკითხეს. თუმცა ჭილაშვილის მიერ ფიცრის მოპარვა გარდა სატყეოს დარაჯ ბუჩუკურისა არავის დაუდასტურებია. იმ დღიდან დაახლოებით 9 ნახევარი ვალერიან ჭილაშვილის სამართალდამცავებს აღარ მოუკითხავთ. ამ პერიოდში მისი ნამუშევრები თბილისში დევნილ ხელოვანთა გამოფენაზე გამოიფინა. მოქანდაკე მუშაობა ჩვეულებისამებრ აგრძელებდა. თუმცა 25 ოქტომბერს დაზარალებული დარაჯი ვალოდია ბუჩუკური ხელახლა დაკითხეს. მან ახალ ჩვენებაში ციფრები დააზუსტა და ზუსტად გაიხსენა რამდენ მეტრში და როგორ ამოიცნო ჭილაშვილი. წინა ჩვენებებში მოხსენიებული ფიცარი ბოლო ჩვენებაში კოჭი გახდა. კოჭი ფიცრისგან განსხვავდება ზომა წონით და ღირებულებით.
29 ოქტომბერს ჭილაშვილი მცხეთის პროკურატურაში დაიბარეს და 35 ლარის ღირებულების ხის მასალის ქურდობაში დასდეს ბრალი. ეს არის ქურდობა, ანუ ფარულად მართლწინააღმდეგო წესით სხვისი მოძრავი ნივთის დაუფლება, ანუ სისხლის სამართლის კოდექსის 377 მუხლის პირველი ნაწილი, რომელიც სანქციის სახით ითვალისწინებს ჯარიმას ან 1-დან 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. 35 ლარად ღირებული ხის მასალის ქურდობაში ბრალდებულ ვალერიან ჭილაშვილს მცხეთის სასამართლო 2000 ლარიანი გირაო შეუფარდა და ამ თანხის გადახდისთვის 30-დღიანი ვადა მისცა. თავიდან ახკოთი ღონისძიება როდესაც შეერჩა, სხდომის ოქმშიც არის ეს დაფიქსირებული სხვათა შორის, რომ ვერ გადავიხდი, იმიტომ რომ არ მაქვს სამუშაო და ვარ ლტოლვილიო, ანუ დევნილი ვარო. მას ყავს ორი შვილი, უფროს ქალიშვილს ყავს სამი შვილი, თვითონ აქვს შემოსავალი ის, რასაც სახელმწიფო სოციალური დახმარების სახით უხდის და გამომდინარე აქედან იგი 2000 ლარს ვერასოდეს ვერ მოაგროვებდა. და კიდევ რომ მრცხვენოდა რაში მესესხა თანხა, როდესაც მე არაფერი არ მქონდა ჩადენილიო. ანუ სამწუხაროდ არ ვიცი იმ ეტაპზე ან ვერ მოხდა კარგად მისთვის ახსნა, რომ გირაოს გადახდა ეს არ ნიშნავდა დანაშაულის აღიარებას. გირაოს გადახდაში ის აქვე მასთან ასოცირდებოდა ასევე დანაშაულის აღიარებაც. ჭილაშვილმა მცხეთის სასამართლოს მიერ დაკისრებული გირაო არ გადაიხადა. რის შემდეგაც მას ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს და სასამართლოს დარბაზშივე დააპატიმრეს. ჭილაშვილი უკვე 25 დღეზე მეტია პატიმრობაშია. მის სასამართლო პროცესებზე სახელმწიფო ბრალდებას მცხეთის პროკურატურის პროკურორი ლევან საბანიძე წარმოადგენს. პროცესზე დაიკითხა დაზარალებული და მოწმეები. თავად ჭილაშვილი ქურდობას მოსამართლის წინაშეც კატეგორიულად უარყოფს. სასამართლოში ჭილაშვილის საწინააღმდეგო მთავარი მტკიცებულება ისევ დაზარალებულ ბუჩუკურის ჩვენებაა. სასამართლოზე მისი მონათხრობის მიხედვით 63 წლის ჭილაშვილმა 6 მეტრის სიგრძის ხის კოჭი დაახლოებით 600-700 მეტრი შეუსვენებლივ ატარა. თუ გამოძიების ვერსიას მიუყვებით, ჭილაშვილმა იმავე დღეს 600 მეტრიანი გზა კიდევ ორჯერ გაიარა და კიდევ ერთი კოჭი და ერთი ფიცარი მოიპარა. სწორედ ორი კოჭის და ერთი ფიცრის ღირებულების შეკრებით მიიღო გამოძიებამ 35 ლარიანი ზიანი. თუმცა ჩვენთან საუბარშიც და სასამართლოზე დაკითხვისას ბუჩუკური ჭილაშვილის მიერ მხოლოდ ერთი კოჭის მოპარვას ადასტურებს და ამბობს, რომ დანარჩენი მასალა ჭილაშვილმა წაიღო თუ არა არ იცის. რამდენი მასალა მოიპარა? თქვენ რა დაინახეთ? მე დავინახე ერთი კოჭი მიქონდა. ერთი კოჭი. მე იქ როდესაც ჩავედი და გავხედე, იქ ეგდო ის როცაცა მიიტანა, ხო? იქ იყო ის კოჭი და ფიცარი. ანუ რა გამოდის? ამის აღებული იყო, სხვა რამე იყო. ეს მე ხო მე ვნახე ერთი კოჭი მარტო. ანუ თქვენ ადასტურებთ, აქედან წაღებული ერთი. წაიღო ერთი. ხო, ერთი კოჭი. პოლიციას და პროკურატურას სასაქონლო ექსპერტიზა არ ჩაუტარებია. ექსპერტი ზუსტად დაადგენდა ხის მასალის ღირებულებას. სატყეოს დარაჯი ამბობს, რომ ეს მასალა აქ ერთი წლის წინ მოიტანეს და მას შემდეგ დარსა და აუდარში ღიაცის ქვეშ ალაგია. დარაჯის თქმითვე ამფიცრებს სამასალე ღირებულება დაკარგული აქვს და ერთი კოჭის ღირებულება დაახლოებით 10-12 ლარია. მეორე წელი არის, რაც აკაცვია ესენი. წეღანას ვქვი მზეში, წვიმაში და ალბათ ის ფასი აღარ ექნება სპეციალისტი. ეხლა აი ამას აი თეთრი ის რო აქვს მოკიდებული. ამბობენ, რომ ეგ აღარ ვარ გაუდო. აპოლუკად გამოდგებაო, სხვა და აღარ ვარ გაუ, რომ მოვლენ ხოლმე. რა მოიპარა ვალერიან ჭილაშვილმა? ფიცარი კოჭი თუ ორი კოჭი და ერთი ფიცარი ერთად? როგორ შეძლო 63 წლის ჭილაშვილმა ერთ დილას 600 მეტრიანი მონაკვეთი სამჯერ გავლა? კიდევ ერთი ნიუანსი: დაზარალებულის მიერ დასახელებული კოჭის მსგავსი ზომის კოჭი ჩვენ ელიავას ბაზრობაზე მოვიძიეთ და ავწონეთ. კოჭმა 50 კილოგრამი აიწონა. შესაძლოა მოპარული კოჭი სხვა ხისგან იყო დამზადებული, ამიტომაც 20 კილოგრამიანი სდომილება რომს დაუშვათ, გამოდის რომ 63 წლის ჭილაშვილმა 30-დან 50 კილოგრამამდე ტვირთი 600 მეტრის მანძილზე შეუსვენებლივ ატარა. ნიშანდობლივია ის, რომ გზა, რომელიც გამოძიების ვერსიით ჭილაშვილმა ტვირთით გაიარა, რთული რელიეფისაა და აღმართ-დაღმართებში გადის. საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი: თუ დაზარალებულის და გამოძიების ვერსიას მიყვებით, ჭილაშვილმა მძიმე კოჭით მხარზე ჩაუარა თავის საცხოვრებელ სახლს, ბაღს, საქათმეს, გზა დაიგრძელა და ნაკურდალი მეზობლის ღობესთან დადო. მაშინ როცა მისი ბაღი და საქათმე კორპუსის უკან მოფარებულ ადგილასაა, მეზობლის საქათმე კი ცენტრალურ გზასთან ახლოს, ყველასთვის დასანახ ადგილას. არის კიდევ ერთი დეტალიც: ვალიკო ჭილაშვილს
ოჯახის წევრების და მეზობლების თქმით რადიკული თეატრუხებდა და აგვისტოს ბოლოს და სექტემბრის დასაწყისში რამდენიმე დღით საწოლში ძიწვა. მას ნემსებს თავიდან მეუღლე, შემდეგ კი მეზობლები უკეთებდნენ, რაც ჩვენთან საუბარშიც დაადასტურეს. Целი ქიოდა ბოლო დღეებში რადიკული თქონდა და ნემსებს იკეთებდა. იგი ნემსებს იკეთებდა ავათიო. მაგ დღეებში? ხო, ბოლო დროს მარტო მაგ დღეებში კი არა, ერთი თვე და ის არში. ერთხელ დამირეკა, რომ ძალიან ტკივა წელი და ვერ ავდგებიო და ჩამოდიო. თუ საქმე არა გაქვს, ჩამოდიო. ახლა მე ჩემი გამოცდილებით არის ცი. დიკლოფენაკი ვიყიდე 3 ცალი. გავიქეცი, ჩავედი, ერთი ნემსი გავუკეთე, მე იქ მაღაზიაში რაღაცები ვიყიდე, მეთქი სადილსაც გავუკეთე, ბარემ თქონა. სადილიც გავუკეთე და ორი ნემსი დაუტოვე. მეთხარი, ვინმეს გააკეთეს, როგორ გავიკეთო და ვინმეს გააკეთები ან კაცებს ან ვიღაცას მეთქია. თავო ჭილაშვილმა მოსამართლე ხორავას განუცხადა ექსპერიმენტი ჩაატარეთ. 600 მეტრზე კოჭის წაღებას ვერ შევძლებ, გული ამომივარდება და დავარდებიო. მოსამართლე მესთხოვნა არ გაიზიარა. ეს კაცი არის ის პიროვნება, რომელსაც შეიძლება უთხრათ ნამდვილად ხელოვანი კაცი. სასამართლოს გასარჩევია საგურამოში მცხოვრები გურამ მაისურაძის განცხადებაც. მაისურაძე ამბობს, რომ ქურდობის დღეს ადრე დილით ჭილაშვილი ჭალაში ნახა. Სწორედ ადრიან დილას ასახელებს დანაშაულის დროდ ბუჩუკური. ნიშანდობლივია ის, რომ დანაშაულის ადგილი, სატყეო უბანი და ჭალაში მდებარე მაყლიანი სრულიად სხვადასხვა მხარესაა და ერთმანეთისგან დაახლოებით 1 კილომეტრითაა დაშორებული. დილით მე უკვე არაგვიდეს და ნამოსული ვიყავი და მოვდიოდი სახლში დავინახე, რომ კრეფავდა მაყვალს ისა და შევეკითხე კიდევაცა. ვალიკო, რა შვრევი მეთქი, რა ცოტა მაყვალი მოიკრეფია მეთქი და ძალიან ძნელი მოსაკრეფია, წვრილია ისედაცაო, წელსაო და თანაც კი თბილისში მე გაგზავნო. და რაღაც მოვასრებო, წავიღებო. გაცვიფრებას ვიყავი, როცა ამოვედი და თქვია, რომ ვალიკო, ჭილაშვილი დაიჭირეს და წაიღე, წაიყვანეს უდო მეთქი, რაზე დაიჭირეს, რაღაც სამი ფიცარი მოუპარიო. იმ დღეს დაიჭირეს, როცა თქვენ ჩავედით. დია, იმ დღეს რა მოვედი, არა, მე გავიგე, რომ ჭილაშვილი იმ დღეს დაუჭერიათ, მე იმის შემდეგ. ეხლა ჯერი მოსამართლე რომან ხორავაზია. მისი გადასაწყვეტია, როგორ დასჯის მოქანდაკეს. ჯარიმი თუ 1-დან 3 წლამდე პატიმრობით. თუმცა განსაჯელის ადვოკატი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი გაგი მოსიაშვილი მიიჩნევს, რომ კანონით ეს საქმე სასამართლომდეც არ უნდა მისულიყო. კანონმდებლობა განმარტავს, რომ დანაშაულს არ წარმოადგენს ქმედება, რომელიც თუმცა ფორმალურად შეიძლება დანაშაულის ნიშნავს, მაგრამ არ გამოუწევია ისეთ ზიანი, რომლის გამოც პირი შეიძლება სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიეცეს. ასეთი განმარტება გაკეთებული სისხლის სამართლის კოდექსში. ადვოკატის არგუმენტს ამყარებს იუსტიციის მინისტრი ზურაბ ადეიშვილის 2010 წლის 8 ოქტომბრის ბრძანება, რომლითაც პროკურატურის მისია, მიზნები და ზოგადი პოლიტიკა განისაზღვრა. ამ ბრძანებით დადგინდა ორი ტესტი, რომლითაც ყველა პროკურორმა უნდა იხემძღვანელოს, ვიდრე საქმე სასამართლოში წაიღებს. პირველი ტესტი ფორმალურ მტკიცებულებებს ეხება, მეორე საჯარო ინტერესს. ბრძანება პროკურორს ავალდებულებს სისხლის სამართლებრივი დევნა მხოლოდ ორივე ტესტის დაკმაყოფილების შემთხვევაში აწარმოოს. წინააღმდეგ შემთხვევაში პროკურორს კანონი დისკრეციის უფლებას ანიჭებს. ანუ პროკურორს უფლება აქვს დანაშაულის დამამტკიცებელი მტკიცებულებების არსებობის მიუხედავად პირი სისხლის სამართლებრივი დევნა არ დაიწყოს, თუ დევნის დაწყების საჯარო ინტერესშიც არ დარწმუნდება. იურისტ ექსპერტი ლია მუხაშავრია მიიჩნევს, რომ პროკურატურას იუსტიციის მინისტრის ზემოთ აღნიშნული ბრძანების გათვალისწინებით ჭილაშვილის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა არ უნდა განეხორციელებინა. აი ამ იუსტიციის მინისტრის ბრძანებით უნდა იქნას ზედმიწევნით განხილული და გათვალისწინებული. ასეთი წვრილმანი დანაშაულისათვის საჯარო დევნა და საერთო დევნა არ უნდა განხორციელდეს, სისხლის სამართლის საქმე არ უნდა აღიძრას. იურისტ ექსპერტები სახელმწიფო რესურსის დაზოგვაზეც საუბრობენ. ამაზე იუსტიციის მინისტრის ბრძანებაშიცაა საუბარი. ამონარიდი იუსტიციის მინისტრის ბრძანებიდან. სახელმწიფოს რესურსი არ არის საკმარისი ყველა დანაშაულის ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნის განსახორციელებლად. სწორედ შეზღუდული რესურსების ეფექტურად გამოყენების მიზნით განისაზღვრება სისხლის სამართლის პოლიტიკის პრიორიტეტული მიმართულებები, რომლებიც გამოძიებისა და დევნის ორგანოთა მხრიდან მოითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას და რეაგირებას. სახელმწიფო რესურსი ნაკლებად უნდა დაიხარჯოს მცირე მნიშვნელობის დანაშაულთა სისხლის სამართლებრივ დევნაზე. ცხეთის პროკურატურის სტაჟიორ პროკურორმა ირაკლი ცანავამ იუსტიციის მინისტრის ზემოხსენებული ბრძანება უგულვებელყო და 35 ლარის ხის მასალის ქურდობაში ბრალდებული დევნილისთვის სასამართლოს 2000 ლარიანი გირაუ შეფარდება მოსთხოვა. დევნილ მოქანდაკეს 2000 ლარი არ ჰქონდა და ციხეში აღმოჩნდა.
Прокурори Цанава ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ 35 ლარი მნიშვნელოვან ზიანად მიიჩნია. აი, ოქტომბერში გამოსცა მინისტრმა ბრძანება იუსტიციის, რომლითაც დისკრეციის უფლების გამოყენება განგესაზღვრა და ვინაიდან ამ შემთხვევაში 35 ლარიანი იყო ზიანი, აი რატომ გადაწყდა მაინდამაინც რომ სისხლის სამართლის დევნა განხორციელებულიყო? დისკრეციის გამოყენება კიდე პროკურორის უფლებამოსილებაა და არ ავალდებულიყო. მაინც თქვენ თვლით რომ მნიშვნელოვანი ზიანი იყო 35 ლარი? იყო მნიშვნელოვანი. Mi tu aresi tu esakme tsari marta sasamartloshi, dakavebis etapze dakavebuli iqo ganxilvit erti mosamartle, ekhla arsebitad ganxilvit ikneba dakavebuli meore mosamartle, mere gansajils ekneba upleba gaasachiros da moiaros sami instantsia, rats chven sazogadobes namdulat ar gvcirdeba. Chilashvilis gatavisupleba mtsxetis sasamartlosat sheudzlia. Სააპელაციო სასამართლოს პრაქტიკაში 4 წლის წინ იყო საქმე, როცა მოსამართლემ 25 ლარის ღირებულების აგურის ქურდობაში მჯავრდებული პირი დარბაზიდან გაათავისუფლა. მაშინ მოსამართლე ორკოდაშვილმა მიიჩნია, რომ დანაშაულის შედეგად დამდგარი ზიანი უმნიშვნელო იყო. როდესაც კონკრეტულ პირს სახელმწიფო ბრალდება ედავებოდა 25 ლარის, ანუ საუბარია 150 ცალი მეურადი აგურის ქურდობის ფაქტზე, საქალაქო სასამართლომ კონკრეტულ პიროვნებას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სამწლიანი თავისუფლების დახვეწის სახით სასჯელი შეუფარდა. ჩვენს მიერ გასაჩერებული იქნა კონკრეტული განაჩენი და სააპელაციო სასამართლომ მოსამართლე ორკოდაშვილმა კონკრეტულ შემთხვევაში გამოიტანა გამამართლებელი განაჩენი. სასამართლო მივიდა იმ დასკვნამდე, რომ კონკრეტული ზიანი წარმოადგენდა მცირე მნიშვნელობის ზიანს, რის გამოც პირი არ შეიძლება პასუხისგებაში მიცემულ ყოფილიყო. ადვოკატები ეჭობენ, რომ მცხეთის სასამართლო გამამართლებელ განაჩენს არ გამოიტანს. მათ ეჭვს არსებული სტატისტიკა ძამყარებს. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ 2010 წლის 15 დეკემბერს გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით 2005 წლის შემდეგ გამამართლებელი განაჩენების რაოდენობა კლებულობს და 2009 წელს საერთო განხილული საქმეების 0.1% შეადგენს. ანუ 18000 გასამართლებული პირიდან ქართულმა სასამართლომ მხოლოდ 18 გაამართლა. ქართული სასამართლოს პრაქტიკით უმიმჯელებთ ასეთი ტიპის საქმეები უმეტეს შემთხვევაში საპროცესო შეთანხმებით სრულდება. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევაში საპროცესო შეთანხმებების სტატისტიკა ამოცემული, რომლის მიხედვითაც 2009 წელს სასამართლოში შესული საქმეების თითქმის 60% საპროცესო გარიგებით დასრულდა. საპროცესო შეთანხმების ქართული პრაქტიკით მთავარი ბრალდებულისგან თანხის ამოღებაა. კვლევის მიხედვით მხოლოდ 2009 წელს პროკურატურის მიერ საპროცესო გარიგებების გაფორმებით ბიუჯეტში 61 მილიონი ლარი შევიდა, რაც იმ წლის ბიუჯეტის 1.2%-ია. კვლევის თანახმად ეს თანხა საქართველოს პარლამენტის 2010 წლის ბიუჯეტს ორჯერ აღემატება და 8 სამინისტროს 2010 წლის ბიუჯეტის ტოლია. ვალერიან ჭილაშვილი ბრალს არ აღიარებს და თანხის გადახდაზეც უარს ამბობს. ასეთ შემთხვევაში რამდენად წავა პროკურატურა საპროცესო გარიგებაზე უცნობია. სწორედ პროკურატურაზე და სასამართლოზეა დამოკიდებული 35 ლარის ხის მასალის ქურდობისთვის ბრალდებული მოქანდაკე, როდის დაუბრუნდება სახელოსნოს და დაწყებულ ნამუშევრებს, ბოლომდე როდის მიიყვანს.